la mșuido bisa dilispalitra ganagrzobs mushaobas talghaze FM 103.9 dilispalitra am talghaze gigi ediberize sada tamtakvaratskheliastan ertat da chveni live mindinareobs radio palitris facebook gverdze adevnet tvalqori tu damatebiti informatsia vizualis sakhitats da gainteresebt vizualis khvatashoris ar ikneba dges urigo rom sheavlot tvali radgan magidaze tsarmudgenili produkti ertserti mtavari tema ikneba chveni saubrisa saubari ki sheekheba zalyan zainteresov კოლაბორაცია სასეფთქვათ PSP-სა და Sinocare-ს შორის. ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმრები. Სწორედ PSP-ს ასორტიმენტის ბრენდ მენეჯერი მარიამ თვალავაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. Მადლობა მარიამ მოგზანებისთვის და Sinocare-ი ვახსენებ და Sinocare-ის წარმომადგენელი საქართველოში მადონა გოცაძე. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოგზანებისთვის. ხოლო რას ნიშნავს კოლაბორაცია? Რა არის კამპანია? Gatsvlis კამპანია PSP-ში. Ცოტა დაგაბნიეთ, მაგრამ ჩვენ აქ იმისთვის ვართ შეკრებილი, რომ ყოველგვარი დაბნეულობა მოხსნათ და ყველა დეტალი განვუმარტოთ ხალხს, რომელსაც Sinocare-ის პროდუქცია განსაკუთრებით დააინტერესებს. Რა პროდუქტზეა საუბარი პირველ რიგში? თქვენ დაიწყეთ ამაზე საუბრით და შემდეგ რა აქციით ისარგებლებს მომხმარებელი PSP-ში? რა ვადებზეა ეს ყველაფერი გათვლილი? დავიწყებ, რომ Sinocare-ი არის გლუკომეტრი და თვითონ გაცვლის კამპანია ახალი სიახლე არ არის ჩვენთვის. Ჯერ კიდევ წინა წელს დავიწყეთ ეს კამპანია. Ასე ვთქვათ, განმეორებით ხორციელდება ეს კამპანია. Კი ბატონო, იმის გათვალისწინებით, რომ წინა წელს საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა მომხმარებლის მხრიდან, გადავწყვიტეთ, რომ მეორე წელსაც დავუბრუნდეთ ამ უპრეცედენტო შემთხვევით საქართველოში და დავიწყოთ გაცვლის კამპანია სრულიად საქართველოს მასშტაბით. Ახლა ის ის ბატონო, გაცვლის კამპანია გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერი ბრენდის ნებისმიერ მდგომარეობაში მყოფი გლუკომეტრი შეუძლიათ მოიტანონ საქართველოს მასშტაბით ნებისმიერ რეგიონში, PSP-ს ნებისმიერ აფთიაქში და ჩვენ შევუცვლით სრულიად ახალი Sinocare-ის ბრენდის აპარატით. Ანუ ესე იგი, გაფუჭებულიც რომ იყოს, შეგიძლიათ მიიტანოთ და შეგიცვლიათ. კი ბატონო. სრულიად ახალი. ბრენდის შესაძლებლობა რაღაცა ცოტა ვერ ვიჯერებ თითქოს გაფუჭებულის მიტანაც შემიძლია და გაძლო. PSP ყველაზე მზრუნველი შესაბამისად ჩვენ ვზრუნავთ მომხმარებელზე. ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ყოველთვის ვიტკეთ მომხმარებლის გვერდით და ახლაც გავართ მომხმარებლის გვერდით, ამიტომ ნებისმიერი ბრენდი ნებისმიერი მდგომარეობაში მყოფი არ აქვს მნიშვნელობა. გაფუჭებულია, ახალია, არ აქვს მნიშვნელობა. მოიტანეთ, ჩვენ გაგიცვლით Sinocare-ში, უბრალოდ გაცვლა ეხება, მხოლოდ აპარატს ცვლით, მხოლოდ აპარატს. რაც შეეხება ჩხირებს, ჩხირებზე კი გაცვლის შემთხვევაში გვექნება ფასდაკლება, ისარგებლებს ფასდაკლებით მომხმარებელი და არ აქვს მნიშვნელობა რა რაოდენობის ჩხირებს შეიძლება. Да, ალბათ იმას აქვს მნიშვნელობა როგორ კონდიციაში იქნება ის აპარატი, რომელიც არა? ამაზე ისაუბრა ზუსტად მარიამმა, რომ არ აქვს მნიშვნელობა თუნდაც აღარ მუშაობს ეს აპარატი. Არა, ეს რასაკვირველია, მაგრამ ჩხირებს ვაბობ. ჩხირები გამოყენებული ერთჯერადი და აღარ არის უკვე ვარდისი ისე და ახალი ჩხირების შეძენაზე ფასდაკლება იმუშავებს. მე ჩხირების რაოდენობასაც გავარკვევდი აქვე აუცილებლად, რადგან აი ჩხირების რაოდენობის შეძენაში არ არის შეზღუდული. შეზღუდვაც მოხდება. ნებისმიერი რაოდენობის ჩხირს შეიძლება მომხმარებელი და ამასთან ფასდაკლებაც ნებისმიერ რაოდენობაზე იქნება გაცვლის შემთხვევაში. თქვენ გულისხმობთ ალბათ ანუ ყველაზე მინიმალური რაოდენობა. მინიმალური რაოდენობა შეიძლება მის აპარატში 25 ცალიანი შეკრა იქნება ასევე ფასდაკლებით მიწოდებული მომხმარებლისთვის. შეფუთვის ყველაზე მცირე ფორმა, ესე რომ ვთქვათ, მინიმალური შესაბამისად ყველაზე მცირე რაოდენობით რაც შეიძლება რომ შეიძინოთ, საკუთ ხელმისაწვდომ ფასად, ფასად დავასახელებ, ხელმისაწვდომ ფასად შეუძლია 25 ცალი წეჭხერი იყიდოს. მადონა, აი Sinocare-ზე რომ არ ვილაპარაკოთ ახლა, როგორ შეიძლება, ხო? არსებობს ძალიან ბევრი სახის, ძალიან ბევრი შესაძლო არა, მაგრამ რამდენიმე დასახელების ბრენდი, რომელიც გვაწვდის გლუკომეტრებს და წლები ადამიანები დამოკიდებული არიან ამ აპარატებზე. ბევრს შესაძლო არც კი ეთმობოდეს ის აპარატი, რომლის ერთგულია წლების განმავლობაში, ხო? აი რამდენად მაქვს გარანტია, ვთქვათ, თქვენთან მოსვლის შემთხვევაში, ამ აქციის სარგებლობის შემთხვევაში, მე კარგ და ზუსტ აპარატს მივიღებ თქვენგან. ამაზეც იქნება კითხვები, ხო? ის ჯობს თუ ეს ჯობს? ბევრი კითხვა დაისმება. ზოგადად ანუ ყოველ რიგში
გამოცადონ აპარატი, ნახონ, პლუს ამას ჩვენ გვაქვს უბადო გარანტია, რაც ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი არის მომხმარებლისთვის. მომხმარებელი როცა ხარ, ეს არის უმნიშვნელოვანესი. ყველაზე ხშირად არის ხოლმე ამის პრობლემა, რომ რაღაც პრობლემა იქნება მომხმარებელს და მე უკვე არ იცის, სად უნდა მივიდეს, ვის უნდა მიმართოს, სად უნდა შეაკეთოს და სულ ამის ძიებაზე არიან ხოლმე, ნუ ძირითადად ჯგუფებსაც ვადევნებთ თვალყურს. ჩვენ გვაქვს სერვის ცენტრი, გვაქვს 24 საათიანი ცხელი ხაზი. სადაც შეუძლიათ რომ დარეკონ და სატელეფონო კონსულტაცია გაიარონ კომპეტენტური კითხვების შემთხვევაში. ბატონო, კომპეტენტურ პირთან და ასევე მოგზადნენ სერვის ცენტრის მისამართზე და უკვე იქ მოხდეს გადაკონტროლება აპარატის სპეციალური საკონტროლო ხსნარებით. გარდა ამისა, სხვა ბრენდებისგან განსხვავებით, კიდევ ერთი უდიდესი პრობლემა რაც არის ხოლმე, არის შემდგომ უკვე როცა შეიძენენ გლუკომეტს, ეს არის წეჩხირების უწყვეტობა. დიახ. ხშირი შემთხვევები არის, როცა წეჩხირებს ვერ შეულობს მომხმარებელი. დიახ, ბატონო. ამ მხრივაც პასუხისმგებლობას ვიღებთ, რომ ბაზარზე წყვეტა არ იქნება. ნებისმიერ პსპ-ში, როგორც მარიამა თქვა, გაცვლის კამპანიის შემდგომაც, ნებისმიერ პსპ-საფციებში შეუძლია მომხმარებელს მივიდეს და შეიძინოს წეჩხირი ნებისმიერ დროს. ასევე გარდა გაცვლის კამპანიისა, მინდა დავამატო უბრალოდ ერთი ესეთი საკითხი, რომ ესეთი აქციას თუ დავარქვევთ, დავარქმევთ, გვაქვს ესეთი შეთავაზება ჩვენი მომხმარებლებისთვის და არა მარტო ჩვენი მომხმარებლებისთვის, ნებისმიერი ადამიანისთვის. წინა წელს მთელი წლის განმავლობაში ჰქონდა უფასო მონიტორინგი. და ეხლა ვაგრძელებ აპარატებზე. სხვადასხვა აფთიაქში იმართება თქვას ეს წარმომადგენელი, რომელიც ზომავს სრულად უფასოდ სისხლში შაქრის შემცველობას. ეს ინფორმაცია არის ხოლმე PSP-ს Facebook და ჩვენ სინოქიას Facebook გვერდზე განთავსებული, სადაც მომხმარებელს შეუძლია ზუსტი ინფორმაციის მიღება, თუ რომელ დღეს, რომელ ადგილას, რომელ PSP-ს აფთიაქში შეუძლია ისარგებლოს ამ აქციით. ეს იმ შემთხვევაში თუ კი ადამიანს სახლში არ აქვს აპარატი, ხო? და უბრალოდ აინტერესებს, აბა როგორ არის ჩემი შაქრის დონე? იმიტომ რომ გავიგე რომ იქ მეზობელს რაღაც პრობლემა შეექმნა და ვაი და მე ხომ არ ვარ ამ პრობლემით. და ძალიან კარგი შესაძლებლობაა ეს ნამდვილად არაჩვეულებრივი. ხომ არ დავამატოთ ისიც ერთგვარი ინფორმაციისთვის, რომ საჭიროა თქვათ უფრო მეტად სამდოობა რომ გავზარდოთ. ეს არის ის აპარატები, რომლითაც გარკვეულწილად რაღაც ნაწილი კლინიკებისა ასევე მარაგდება, ხო? კლინიკაში აღებულ ანალიზს მაინც სხვა გემო აქვს და სხვა სამდოობა. ეს ვიტყოდი, რომ PSP არის ჩვენი ექსკლუზიური პარტნიორი, მხოლოდ PSP-ში იყიდება მომხმარებლისთვის სინოქიას ბრენდის აპარატიც და წეჩხირებიც, სხვაგან ვერ ნახავთ ამ აპარატს. რაც შეეხება კლინიკურ ნაწილს, დიახ, კლინიკების ძალიან დიდ ნაწილში, ესე რომ ვთქვათ, სწორედ ეს აპარატები გამოიყენება, როდესაც გლუკომეტრით გაზომვაზია და ვთქვათ არა ვენური სისხლის შედეგად, ანალიზის შედეგად, სისხლში შაქრის დონის დასადგენად. კეთილი, სინოქი არის პროდუქციაზე, მე მგონი ამომწურავი ინფორმაცია მივიღეთ და არც კითხვები გვიჩნდება. უბრალოდ შესაძლებლობა არის იმდენად კარგი, რომ ცოტა გვიჭირს ხოლმე ხანდახან ასეთი ტიპის აქციებზე, აცი აქციების ასე ვთქვათ დაჯერება, მაგრამ მოგვიწევს, ხო? მე ვახსენე ვადებს, როდიდან დაიწყება ეს აქცია და როდემდე გაგრძელდება? აქცია ჩვენს ქსელში დაიწყო 15 მარტს. უკვე დაწყებულია, მიმდინარე აქციაზე ვსაუბრობთ თურმე. სამი კვირა მიმდინარეობს. წინა წელთან შედარებით, წინა წელს ჰქონდა ერთთვიანი კამპანია, თუმცა მომხმარებლების სურვილიდან გამომდინარე და მოთხოვნილებიდან გამომდინარე, გადავწყვიტეთ, რომ ვადები არ დაგვეწესებინა. აა, საინტერესო. ანუ პროდუქციის ამოწურვამდეა საქმე? საჩუქრენ რაოდენობის ამოწურვამდე მიმდინარეობს. ანუ ძალიან პოპულარული აქცია არის ხალხში, ხო? როგორც აღნიშნა, არანაირი წყვეტა ნაშთთან მიმართებაში არასდროს არ გვექნება ამ მიმართულებით. შესაბამისად, გლუკომეტრებით და წეჩხირებით ყოველთვის გვექნება აფთიაქში ნებისმიერ დროს, როდესაც არ უნდა მიგრძანდეთ. ერთი რომ დავამატო, შესაძლებელია ძალიან მომეწონა 25 წალიანი შეკვრის ამბავი, რადგან ვისაც აი ესეთი განსაკუთრებული ინტენსივობით არ სჭირდება შაქრის სახლის პირობებში გადამოწმება. მე მქონია შემთხვევა ოჯახის წევრიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობა ერთ შეკვრაში არ იშლება, ეს დიდ პრობლემაა და შესაბამისად ფასიც უფრო მაღალია. სხვა ბრენდზე მაქვს საუბარი, არ ვასახელებ რა თქმა უნდა, და როდესაც აი ესეთი მინიმალური რაოდენობა 25 ჩხირით იწყება, ეს არის ძალიან კარგი.
ეს შეფუთვა იქნება ალბათ ყველაზე გაყიდვადი, ხო? მოთხოვნადი. ისა მომხმარებლის მოთხოვნილებიდან გამომდინარე, კი ბატონო, გადავწყვეტეთ. ეს ხომ ზრუნველია და ეს ყველაზე ზრუნველი, ისა გადავწყვეტეთ, რომ 25 ცალიანი, აქ 50 ცალიანი შეფუთვები სინოქი არის, თუმცა ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ 25 ცალიანი შეფუთვებად დაყოფილი, მიგვეცა საშუალება, რომ 25 ცალიან შეფუთვები შეიძლება. მინიმუმ ესე ეს არის. ალბათ ეგ იქნება ხო ბესელერი როგორც აუნი. ზოგი მომხმარებლის შემთხვევაში, მხოლოდ კვირაში ერთხელ არის საჭირო სკრინინგი შესაბამისად არ სჭირდება მას 50. ზოგჯერ ვარ დასკასტის მე ვემში. აი, ვიცი რომ ბადაეწურება და უკვე შესაძლოა ის შეძენილი. უნდა დავამატოთ რაღაც, იმიტომ რომ ცოტა დრო გჭირდება და მომხმარებლის შეადგენ შეკითხვა. ვადა რომელიც დატანილია ეს ჭირზე, ეს არის ის ვადა რა პერიოდში შეიძლება მისი რეალიზება და ეს არ არის გამოყენების ვადა. გახსნიდან გამოყენების ვადა. გახსნიდან აქვს დაახლოებით 2 თვე მას ვარგისიანობა. ეს მნიშვნელოვანი დეტალია და კი ბატონო, ვარგისიანობა, ამიტომ აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება შეძენის შემთხვევაში. მხოლოდ 2 თვე აქვს გახსნიდან. ამასაც მიაქციეთ ყურადღება და ეს აქცია არ გამოტოლოთ, აუცილებლად ადევნეთ თვალს. მოგძალით ნებისმიერ აქციაში, ნებისმიერ რეგიონში, ნებისმიერ ქალაქში, სადაც კი პესპეს წარმატებით. ამასავამატებთ. კი ბატონო, ნებისმიერ აქციაში შეზღუდული რაოდენობითა, თუმცა ჩვენ ზრუნავთ რომ რაოდენობა ძალიან კარგი. სათანადო რაოდენობა. სინოქი მომხმარებლები არ დავტოვოთ სამშობლოში. არა და გეკნებათ შეკითხვები. სინოქი არის მზადარის ნებისმიერ შეკითხვაზე კონსულტაციით ნებისმიერი ფორმით გიპასუხოთ. მოგაწოდოთ დაწვრილებითი ინფორმაცია. გაცვლის კამპანია PSP-ში უკვე დაწყებულია, მიმდინარეობს იჩქარეთ და ისარგებლეთ აი ამ ძალიან კარგი შესაძლებლობით. PSP-ს ბრენდ მენეჯერი და თვითონ კომპანია სინოქი არის წარმომადგენელი საქართველოში. აი ჩვენი დღევანდელი გადაცემის, ასე ვთქვათ, თავარი თემა დავასრულეთ, მაგრამ არ სრულდება გადაცემა. მადლობა ყურადღებისთვის.